ბარათაშვილის 24 ნომერში მდებარე შენობა, სადაც გულის დიაგნოსტიკის ცენტრი და კანისა და ვენცნეულებათა რეგიონული ცენტრია განთავსებული, გაიყიდა. შენობა სამედიცინო დაწესებულების სტატუსით 40 წელზე მეტია, ფუნქციონირებს. ამ ეტაპზე ცენტრში 29 თანამშრომელია დასაქმებული. მათივე მტკიცებით შენობას პროფილი დაახლოებით 1 წლის განმავლობაში შეუნარჩუნდება. გავრცელებული ინფორმაციით შენობის ახალ მფლობელ სამედიცინო დაწესებულების ადგილზე სასტუმროს განთავსება სურს. თანამშრომლების განმარტებით ახალი დირექტორი რევაზ მახარაძე, რომელიც დასაქმებულებს უკვე გაიყიდა. დეტალები თემასთან დაკავშირებით იხილეთ მთავარ გამოშვებაში. 94-95 წლიდან არის, რომ დათო ექიმი გადმოვიდა ჩვენთან, რომ დიაგნოსტიკური ცენტრი შეუერთდა სპეცპოლიკლინიკას და დარჩა სადიაგნოსტიკო და აღდგენითი მკურნალობის ცენტრი. ეხლა უკვე გაყიდულია, შენობა გაყიდულია, ესენი აქციონერები იყო შეპესე. და ძალიან ისინი ვინც არიან მონაწილეები ამაში არიან თანამშრომლები. რასაც ვიცით, ახლა დამოკიდებლობა საუბარი გავგეცნო ყველას. ეს არის მახარაძე და მოხდა გადაბარება, რომ გადავაბარეთ ეს ყველაფერი, გადავაბარეთ რაც კი მაწერია ეს ყველაფერი ჩავაბარე.